კომპანია AS Group Investmenti 10 წლის იუბილესთან დაკავშირებით გთავაზობთ 100 გარემონტებულ ბინას იტალიური სამზარეულოთი და მოწყობილი აბაზანით სპეციალურ ფასად. 1 კვადრატული მეტრი $900. ახალი გამწვანებული უბანი დირსი, 20 კორპუსი, 4898 გარემონტებული ბინა. სავაჭრო ცენტრი, სკოლა, საბავშვო ბაღი, შიდა მოწყობილი ეზოები, პარკინგი, ბულვარი მტკვრის პირას. ყველაფერი ეს ერთ სივრცეში. დირსი, მოქმედების დროა.